საერთაშორისო საზოგადოებრივ ცენტრს ევროკავშირის დელეგაცია სტუმრობდა. დელეგაციის წევრები პროექტის ელექტრონული მართველობის დანერგვა ადგილობრივ თვითმმართველობებში შედეგებს გაეცნენ. საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა იმ მრავალფეროვანი სერვისების შესახებ მიიღეს ინფორმაცია, რომლებსაც საზოგადოებრივი ცენტრი ადგილობრივ მოსახლეობას თავაზობს. სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტო პროექტს ევროკავშირის დაფინანსებით ახორციელებს. იუსტიციის სამინისტროს სერვისების განვითარების სააგენტო მასპინძლობდა დღეს სადახლოს საზოგადოებრივ ცენტრში ევროკავშირის საგანგებო მაღალი თანამდებობის პირებს წარმომადგენლებს, რომელთა ვიზიტის მიზანი დაახლოებით რომ ადგილზე ენახათ ის წარმატება, რომელიც აქვს საზოგადოებრივ ამ პროექტ საზოგადოებრივ ცენტრებს ადგილებზე, თუ როგორ ფუნქციონირებს და როგორ ხორციელდება ის პრინციპი, რაც არის ერთ-ერთი პრიორიტეტული პრინციპი საერთო იუსტიციის სამინისტროსი. და რაც მდგომარეობს იმაში, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად ახლოს იყოს ყველა სახელმწიფო სერვისი უშუალოდ მოსახლეობასთან. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როდესაც ეს წარმატებით ხორციელდება საზღვისპირა რეგიონებში.